ზისტი მისმინე ეხა ურთულეს სამ ჩელენჯს თუ გაივლი მოგცემ უმაგრეს საჩუქარს. მზად ხარ? კი. პირველ რიგში დახუჭე თვალები. და უნდა აირჩიო ეხა მარცხენა თუ მარჯვენა. აირჩიე, მარცხენა თუ მარჯვენა. მარჯვენა. აიღე ჭამე. აა! მიდი, მიდი, უნდა სწრაფად ქნა ყველაფერი, სწრაფად, სამწუხაროდ ეს გამაზე. ვაიმე! აა! მამა, მამა. მარცხენა თუ მარჯვენა? აუ, რა ცუდად დადე. მარცხენა თუ მარჯვენა? მარცხენა. კაი თავიდან, კაი თავიდან, მიდი, დახუჭე თვალები. მარცხენა თუ მარჯვენა? მარჯვენა. აიღე მარჯვენა. აუ, არა, ჭამე. აუ, დედამიწის ზურგზე ყველაზე მეტად რამე თუ მეძიზღება არის აი ეს. აი ეს დიდი კოვზით უნდა შეჭამ, აი მე ამოგიღებ. ბარემ ჩამჩა მოგება. მიდი, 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 მიდი. ეგრევე, სწრაფად, 3 2 1. აუ, ეგ არის ყველაზე საზიზღარი რაღაც დედამიწის ზურგზე. აირჩიე მარცხენა თუ მარჯვენა? მარცხენა. კი ბატონო. არა. მარჯვენა ვთქვი მე. რანაირი ბედი გაქვს, ქრისტი? მე ვთქვი გიორგი იმისა, მაყურებლის მხრიდან, ხვდები? მაყურებლის მხრიდან. აბა მე რატო უმატებ ყოველ ამოღებას? აჰა, და საჩუქარი შენია. გადაღლაპე გოგო, ეგრე უბედურებაა უფრო. გახსენე. ამოიღე, ანახე ხალ. ამოიღე და ანახე. ოქროს ზოდი, შენ გადმოგეცა ოქროს ზოდი, კრისტი, წარმოიდგინე. თქვი რა არ მოგწონს? პლასმასი. მერე რა რო პლასმასია, ოქროს ზოდია.